მაქვს შედეგი 13 წლის უშვილო გოგოზე, რომელიც შვილი ყავს დღეს, მაქვს შედეგი კიდევ ფილტვების ანთება ქონდა 50 წლის ქალს, ისიც თბილისიდან გამოწერეს კლინიკიდან, უკვე ყოველ დღე დაელოდეთ მის გარდაცვალებასო, მაგრამ მივართვით ბაობაბი და დღესაც ცოცხალია ეს ქალბატონი, ყოველ დღე 40 ქონდა სიცხე და ვერაფერს ვერ ელიდნენ. დღესაც ცოცხალია ეს ქალი, აფხაზეთიდან არის. კიდევ 17 წლის ბიჭი ლეიკემიაზე, მშობელი მოვიდა ჩემთან და ტიროდა, უკვე ვერაფერს ვერ შველითო, რაც თანხები ქონდა მეზობლები, ნათესავები ყველა დამეხმარა და უშედეგოდ, არანაირი შედეგი არ აგვაქვსო და მითხრეს ბაობაბზე და იქნებ ამ პროდუქციამ მიშველოსო. მივესი ბაობაბი და ორი კვირის მერე ჩემმა შვილმა ჭამა დაიწყო და ცოტათი ლოყები შეუწითლდა, ანუ ფერზე მოვიდაო. ერთი თვის მერე რო ვრეკავ, ველოსიპედით დადისო. მერე ნახევარი წლის მერე კიდე რომ მოვიკითხე, ცოლიც მოიყვანაო და ისე მიხაროდა, აი რაღაც სიკეთე ხო გავაკეთე, ხო, უფალი ხედავს.